მარი, მოგესალმები. მოგესალმებით. მოდი ჩვენ დღეს განვიხილოთ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. მოდი ჩვენ ერთი რამ განვიხილოთ დღეს. მე მინდა გითხრათ ერთი რამ. ხვალ მაინც საქართველოს მოსახლეობას დიდი სურვილი ექნება ელექტრომანქანები რო შეიძინოს. მთელი ევროპა გადავიდა უკვე ელექტრომობილზე. და ისეთი ავტომობილი გამოუშვა ჩინეთის ავტოქარხნებმა, ჩაანაცვლა ყველა იაპონური და გერმანული ავტომობილები. მოდი დავიწყოთ. BMW, ხო? საუკეთესო ავტომობილია, მაგრამ რამდენი პროცენტი იწყობა ჩინეთში? 70% უკვე ჩინეთში იწყობა. Mercedes-ი 70% უკვე ჩინეთში იწყობა. Toyota 70% უკვე ჩინეთში იწყობა. ახლა ნებისმიერი ავტომობილი დაახასიათე, დაასახელე, ნებისმიერი ავტომობილი იწყობა ჩინეთის ქარხნებში. ჩინეთმა, მე მინდა მომხმარებელს უთხრა, ჩინეთმა ისეთი ავტომობილები გამოუშვა, ევროპელები ელოდებიან როდის შევა ევროპაში. აი ორშაბათს ევროპაში რო შევიდეს ჩინეთის ქარხანაში აწყობილი ავტომობილები, ჩაანაცვლებს ყველა ევროპულ ავტომობილებს, იმიტომ რომ 100 ჯერ უფრო კარგად გააკეთეს. ახლა ვიღაცა გამოხდება ისეთი, გონზე რო არ არის ამ ქვეყანაზე და მანქანა საერთოდ არ იცი საჭმელია თუ სასმელი და იცი რა გერმანული მანქანა. ბიძია, შენ გაგიგია გერმანული მანქანა და მთელი ჩემი ცხოვრება მაგი დავდივარ მე და მე ვიცი, მე ამის პროფესიონალი ვარ. ხო და მერე რაღაცას წერენ, ზღაპრებს ყვებიან. ის ვინცაც 10 ლარს უხდიან და 20 ლარს და ნებისმიერ მანქანას აპიარებენ, აი ესაა ჩვენი ქვეყნის პრობლემა. 20 ლარს გადაგიხდიან და ნაგავზე იტყვი კარგიაო, ხო? აი მე გეკითხებით, ისინი 3, 4, 5 კაცი აქ დადიან და რას ამბობენ თვითონ არ იციან, ხო? ავტომობილზე როცა ეუნები ადამიანებს, რომ უხსნი, რომ ეს ესეთი ავტომობილია, მაშინ ეს ავტომობილი შენ თვითონ უნდა იცოდე, შენ თვითონ უნდა ისა დადიოდე, მართავდე და გამოცდილება უნდა გქონდეს მიღებული. და ახლა გუშინდელი დაბადებული ბავშვები სადღაც დადიან და აქებენ რაღაცა ვიღაცის მანქანას. ბიჭო, მანქანას როცა ყიდი, მარი, ქალბატონო ქეთი, მანქანას როცა ყიდი, მაშინ აუცილებელი არის იმ ავტომობილს, რომელსაც ყიდი, რო რამე ხვალ მოუვიდეს, იმის გაკეთების ერთი ადგილი ქონდეს. თუ არა გაქვს ეს ერთი ადგილი, აი როგორ გინდა რომ გაუკეთო? მერე ის კაცი ლანძღავს იმ ავტომობილს, ხო? ამიტომ თქვენ ავტომობილი თუ გჭირდება დღეს, უნდა შეიძინოთ მათი მოტორში. აი და ნახეთ უბრალოდ რამდენი ავტომობილი დგას მარტო აქ გარეთ. შეხედეთ. აი შეახედეთ. მარტო აქ. ახლა ჩვენ ამ წუთას მარი ყვებით წუხანდელ შემოყვანილ 40 ავტომობილზე, ხო? ულამაზესები შეყვარებული ვარ ჩანგანებზე. აი ესეთი ავტომობილი მე პირადად არასდროს არ შემომიყვანია, ესეთი ხარისხის ავტომობილი, რომელიც წუხელ ჩამოვიდა 40 თუ 42 მანქანა ამ წუთას, აი ეს ავტომობილი ამ წუთას უყავს. მარი, ამ ავტომობილს რა ქვია სახელი? ჩანგანები. ამას სახელი ქვია ჩანგანი და ეს ჩანგანი აი 100,000 დოლარიანი, მე ვისაც გინდა, ნებისმიერი ცენტრის მეპატრონი მოვიდეს ჩემთან, მოვიდეს. ცენტრის მეპატრონეები 95% არიან ვიზია 3000 ლარს უხდიან ხელფას და დანიშნული დირექტორები, რომლებაც თვითონ ავტომობილი არ იციან, ბევრმა იცის. და თუ ვინმე იტყვის, რომ ესე არასტორია, მაშინ აგერ არის კამერა, აგერ ვარ მე, აგერ ხარ შენ, დავждე და მითხარი, რომ ის ავტომობილი რატო ჯობია ამ ავტომობილს. ჩვენ ახლა მე და მარი გიჩვენებთ ქეთი ავტომობილს, რომელიც წუხელს შემოვიდა. ავტომობილი 100,000 დოლარის ქვევით რა მანქანები წყავს, ხო? ადამიანებს, ცენტრებს, იმას ჯობია და ჩვენი ფასი ამ ავტომობილის იქნება 28,900 დოლარი თავისი გაფორმებით. თან ჯიპი, თან 4-4-ზე. თქვენ ახლა ავტომობილს, რომელსაც ნახავთ,. 100,000 დოლარიანი მანქანაა. და შეადარე ნებისმიერი ავტომობილი, რომელიც დადის თბილისში. დაწყებული Porsche, Toyota, Mercedes-ი, BMW, ნებისმიერი მოიყვანე, Lexus-ი, აქ ორივე ავტომობილი დავაყენოთ 100,000-იანის ქვევით და ამ ავტომობილს შევადაროთ. 10 წლიანი გარანტიით ვაძლევთ და 28,900 დოლარად ვაძლევთ გაფორმებულს. ულამაზეს მანქანას. ჩვენ მტერი ბევრი გვყავს. მაგრამ იცოდეთ, მტერზე უფრო მეტი მოყვარეც ყავს, ხო? ჩვენ ყოველდღე 4-5 მანქანას მარტო საქართველოში ვყიდით. მოდი ახლა ამდენ ქებას ჯობია ვანახოთ ეს ავტომობილები. აბა მოწიეთ. მოდი დავიწყოთ. გიო, გამოდი. ოთხივე კარები გააღე და დავიწყოთ მარი აი ამ ავტომობილების დახასიათება. გიო, პირველი ფერი დააფიქსირე ქეთი. აი ეს უნდა ნახოთ. აი Toyota რო არის ამას რო გავს, რა ქვია? RX? RX Lexus RX. ნებისმიერი Lexus-ი ამას შეადარე გიო. ეს არის საქართველოში ნომერ პირველი მანქანა Ioniq K 2024 წლიანი 2.0 ტურბო ძრავით 4-4-ზე. აქვს 233 ცხენის ძალა, 8 წამში ადის 0-დან 100-მდე. გვაქვს ჩვენ ხიდების ჩასართავი, შეგვიძლია ავტომატურზეც ვმართოთ მანქანა, შეგვიძლია 4-2-ზეც ჩავთოთ და შეგვიძლია 4-4-ზეც. ახლა აი ვიზუალი. იდეალური დახვეწილი. შეხედე ვიზუალი. აი ნებისმიერ Lexus ჯობია ვიზუალურად, ხო? და ამ ავტომობილს გიო აქვს 10 წლიანი გარანტია. 3-3 წელი ხიდზე და გადაცემათა კოლოფზე, 10 წელი ძრავზე, ან 200,000 კილომეტრი. ამას 60 კამერები აქვს. სანტიმეტრებს გითვლით მანქანის დაშორებამდე, კედლამდე, რომ პარკინგი ადვილად გავაკეთოთ. აქვს ფუნქციები ხაზიდან ხაზში, ზრულის ვიბრაცია, ოპტების დამჭერი. 21-იანი დისკებით, დიახ. ესეთი სალონი ჯერ ავტომობილი არ ყოლია ესეთი დახვეწილი ინტერიერით. აი უბრალოდ შეხედეთ. ხიდებიც ვანახოთ, გადასართავი ხიდები, შეგვიძლია 4-2-ზეც ჩავთოთ, ავტომატურზეც და 4-4-ზეც. ეს არის მანქანიდან გამომდინარე ეკო, შეიძლება გავაკეთოთ ეკო რეჟიმი. 4-2-ზე რო ვატაროთ, უფრო ნაკლებს დაწვავს მანქანა, 4-4-ზე ოდნავ მეც. ამის მაქსიმალური წვა არის 10 ლიტრი. აი ეს მარი არის ევროპული ვარიანტი. აი ეს ახლა ევროპაში რო შემაყვანია, აი დღეს 120,000 დოლარზე გვექნება რიგი. მაგრამ ვერ მიგვყავს, იმიტომ რომ ევროპელები იქით არ უშვებენ. ეს რო დღეს შევიყვანო, ის უნდა შენი BMW მითხარ. ან Mercedes-ი, ხო? და მეტი რა მანქანა ყავთ ახლა ევროპელებს, ხო? Opel-ი? აი შეხედეთ. ყველაზე განსაკუთრებული გვაქვს Sony-ს აუდიო სისტემა. Sony-ს აუდიო სისტემა. დამთავრდა Toyota Prado. 500 ავტომობილი გვეყოლება ერთ თვეში. ვინ აწყობს? ჩინეთის ქარხანა. Camry-ს ვინ აწყობს? Corolla-ს, რაბჩიტირეს, ყველა ეს იწყობა Gelendwagen-ი, Mercedes-ის ჩათვლით იწყობა ჩინეთში. ძალიან პოპულარული. მე არ ვიცი, აი თქვენ ნახავთ მარი Gelendwagen-ს ჩვენ რო შემოვიყვანთ. აი შეხედე უკან სალონს. გიო, აბა უკან ვაჩვენეთ მანქანა. ნახეთ როგორი სპორტული დიზაინი აქვს. ახლა რომ ხვალ გათხოვდე და მეუღლის დედამ ან მამამ გასაღები ამის რომ დაგაკავოს ხელში იქნები კმაყოფილი? ძალიან ბედნიერი ვიქნები, კი. აი შეხედეთ. აი უკან შეხედეთ 4 გრუჩიტელი. ეს გრუშიტელი ხო, გრუშიტელი. მაყუჩი შეხედეთ. აი შეხედე ქეთი. აი უყურეთ, ყველა სიდენიები გადაწიგიო. აი უყურე ქეთი. ყველა მაყურებელს აჩვენე და მე მინდა მაყურებელს უთხრა. გელა ბარკალაიასი საქართველოში 90% ჯერა. არ ჯერა ჩემს კონკურენტებს და არც უნდა რომ დაიჯერონ და ამიტომ თავს იკლავენ და რას არ შვებიან, ხო? მაგრამ ვეუნები. მოიყვანე ნებისმიერი რაბჩიტირე. ხო ღირს $50,000. ნებისმიერი მოიყვანე, ვთქვათ, Camry და ნებისმიერი, რა ვიცი, მაგდონის მანქანები, ხო? 4-ს ჯობია ერთად. 10 წლიანი გარანტია აქვს, 10 წლიანი გარანტია. ჩვენ არსად არ მივდივართ და არ მივრბივართ. ჩვენ რო ვეუნებით გარანტიას ვაძლევთ, значит ვაძლევთ გარანტიას, თორე აქ ვინ გაგვაჩერებდა, ხო? აბა მოდი ქეთი აქედან შეხედე. მოდი, ეს შავი რაღაცა ფერი არის ძალიან მაგარი, ხო? აქედან შეხედე. ჩრდილში შავია, ზეზე ლურჯი, ჭყიალებით. და არის, აი, ძალიან მაგარი ფერია რაღაცა. ეს შავია უფრო, ხო? დიახ. ეს უფრო შავია და ეს უფრო რაღაცნაირი ფერია. ლურჯში გადის. მე არ ვიცი. ეს მანქანა. ზვიადი. აბა გამოდი. ზვიადი, შენი ავტომობილიც იგივეა, ხო? კომპლექტაცია. მაგრამ სალონი არის სხვა ფერი. აი შეხედეთ რა ფერი სალონია. აი ეს არის ევროპა. უღურე, ეს არის ევროპა, ევროპული ფერი. მე მაგალითად შავს ვიძაყოდი მთელი ჩემი ცხოვრება, მაგრამ წავიდა ბიძია ის დრო არ არის ახლა. შავს რო იძახოდნენ, არა, უკვე ჩვენ თუ გვინდა რომ ევროპისკენ, ევროპა, ევროპული არის ეს. მარი, აბა დავბრძანდით, მოგიხდება? კი, ძალიან. ულამაზესია. ჩვენ ეს ავტომობილები, მარი, ყავს 42. აგერ მეუნება ახლა ზვიადი 42-ია, ხო? და ჩვენ ამას ვფიქრობთ 16 რიცხვში ავიყვანოთ ბაკურიანში და ეს მაგრა დავტესტოთ. ეს არის ავტომობილი, რომელმაც ჩინეთი შემაყვარა. ჩააბაროთ გამოცდა. ყველგან მავალი, რასაც. აი უყურე 4-4-ზე. ან რა სალონი, ან რა სივრცე. მე არ ვიცი, აი პროსტო აი კომფორტული. მარი, სიამოვნებით შენთან ერთად ამ მანქანით წავიდოდი პეკინში. წავიდოდი გერმანიაში, ა? ოღონდ მე და შენ, მარი. ა, როგორ იტყვი? წავიდეთ? მოსულა. ახლა ვიღაცა დაგვიწერს, რატო უნდა წახვიდეთ მარტო თქვენო, ხო? და ჩვენ საქმეს, ჩვენ სამი მივდივართ. მე შენ და ავტომობილი. ახლა ვიღაცა დაწერს მარტო რატო მიდიხარ, მე წამიყვანეო და შენ რა მიმდევხარ ვიზია. ჩვენ უნდა წავიდეთ, ხო ესეა? ჩვენ უნდა წავიდეთ. ახლა ზვიადი, შენ ავტომობილსაც იგივე აქვს, ხო უკან? აი უყურე, უბრალოდ ეს არის ევროპისთვის გათვალისწინებული ავტომობილი, რომელიც ვიზუალურად არის, აი აქედან შეხედეთ ორივეს ერთად, ვიზუალურად არის ძალიან მაგარი და თვითონ ავტომობილიც არის ძალიან მაგარი. აქ როგორი კარბონივით აქვს, ნახეთ, კარბონში აწყობილი ეს პლასმასები. რაც მთავარია, კამერა. 560-ია კამერა. ახლა ვთქვათ, წალენჯიხაში არის კაცი, მამა. შვილი არის თბილისში. რო დადის შვილი, წალენჯიხიდან უყურებს როგორ დადის მისი შვილი. ეს იყო შენ დროს ვიზია, შენ როცა მართვის მოწმობა იღე. არ იყო. ეს მაინც მე მექანიკის დროს ავიღე და აი ეს მაინც ცუდია რომ გაკონტროლებენ, ხო? ხო, აქედან გამომდინარე, ჩვენი ავტომობილები არის ძალიან კარგი და კეთი, მინდა საქართველოს მოსახლეობას თხოვო და უთხრა, რომ მოდით ჩვენს კომპანიაში და თუ ავტომობილის სურვილი გექნება, ჩვენ გვყავს დღეს საქართველოში კი არა, ამიერკავკასიაში ამდენი ავტომობილი ადგილზე არავის არ აყავს. მარი, შენ იცი რომ იცი რა მეყოლება, რამდენ ხანში გეყოლება 8 თვეში. 8 თვეში მეზობელი მყავს ერთი 4ჯერ ცოლი შეიცვალა. ერთმა კიდე 65 წლისაა. ცოლი მოიყვანა, ბავშვი გაუჩნდა, მაგრამ პრობლემა რა არის იცი? ბავშვი დაემსგავსა სხვას. მეზობელს დაემსგავსა. აქედან გამომდინარე, რომ არავინ არ ინერვიულოს, ჩვენ გვყავს ავტომობილები დღეს საქართველოში, მსგავსი არავის არ ყავს. მოვიყვან კი არა, უყურე როგორ არის, რასაც იტყვი, ის უნდა გააკეთო. ზოგი არის, რომ მარტო წერის მეტი არაფერი არ იცის. წერს და ისეთ რამეებს წერს, რომ სინდისი ნამუსი არ გააჩნია. ხო? წერს, გლანძღავენ რაღაცა შვებია ვიზია. ვიზია, ამას ქვია, რა ქვია ვიზია? ქუჩურად. გრუჩიტელი. გრუშიტელი ქვია ქუჩურად, ვიზია. აყუჩი ქვია. სხვისი სალანძღავი რა გაქვს? ამ გრუშიტელის ფასი შენ ცხოვრებაში არ შენ არც მამაშენს არაფერი არ შეუქმნია და რა გინდა, მოხვედი, არ დაგიკელი, არ მოგეცი. ყველაზე ცუდი რა არის, იცი? ავტომობილებს რეკლამას უკეთებს ადამიანები, რომლებიც გონზე არ არიან, ავტომობილი საიდან მოვიდა, ვისია რა არის. 10 წლიან გარანტიას ვაძლევს. ისო ჟეშტი თხელია, რა იცი შენ თხელია თუ სქელია? გაზომე? თუ ყავდა მითხარი. გეკითხები კაცო, რა იცი? როცა ჩვენ 10 წლიან გარანტიას ვაძლევთ, значит, ეს ავტომობილი არის კარგი. მოდი, კიდევ ერთჯერ, გიო, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო. ეს არის ძალიან კარგი ავტომობილი, ზვიადი. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადო. აი ეს ბიჭები, ბევრნი ახალი გუნდი, კარგი გუნდი, ძველი მოვაშორეთ, ვინც მოსაშორებელია უნდა მოიშორო. ოპერაციას იკეთებენ რატომ? რაღაცა სხეულზე გაქვს ზედმეტი და უნდა მოიშორო და უნდა მოიყვანო, ეძიო, არჩიო და კარგი გუნდი უნდა შექმნა. მე ყველაფერს ვაკეთებ, რომ ახალგაზრდა გუნდი მყავდეს კომპანიაში. მარი, დიდი მადლობა, გიო, დიდი მადლობა, კარგი ბიჭები ხართ, კარგი გუგუები ხართ. მადლობა ჩვენ იმდენი ავტომობილი გვყავს და გვეყოლება, რომ საქართველოში ყველა იქნება კმაყოფილი. განვადება გინდა, აი მნიშვნელოვან რამეს ვიტყვით. ჩვენ ხო ვთქვით, მარი, რომ დაუშვათ ზვიადის ყავს ავტომობილი. არის 2 წელი, 3 წელი, 4 წელი. ზვიადი, შენ მოგყავს ჩვენთან ავტომობილი, ჩვენ შევაფასებთ 20,000 თუ ღირს თქვენი ავტომობილი, დაგამატებიებ 8,900 დოლარს და მოგცემთ ახალ ავტომობილს. ამას რა ქვია? ჩანაცვლება, ტრეიდინი. ტრეიდინი ქვია ამ ჩანაცვლებას. ქუჩურად ქვია ჩანაცვლება. ავტომობილი, წაიყვანეთ ახალი. აი უყურეთ, ჩვენ კეთი იმდენი ავტომობილი გვყავს, რომ მეორადი ავტომობილების მომხმარებელიც გვყავს. ამიტომ მოგვიყვანეთ თქვენი ავტომობილი და წაიყვანი ახალი. გისურვებთ წარმატებას. ბედნიერად. ნახვამდის. კმაყოფილი ვარ ბიჭებო და გოგოებო თქვენი მუშაობის. კეთი, შენ თუ ხარ კმაყოფილი? ა? მომისმინე, ერთი ავტომობილიდან 500 დოლარს ხო ღებულობ ბონუსს. ა? ახლა კეთი, შენ სადაც მუშაობდი ადრე, თლად არ ქონდა 500 დოლარი ხელფასი და შენ რამდენ ავტომობილსაც ყიდი, 500 დოლარი ხო გაქვს? დღეში კი ყიდი 2-3 ავტომობილს, ხო? 1000 დოლარი ხო აქვს მარი მაინც დღეში. ძალიან მარი ძალიან კარგია რომ კეთი გამოუშვეს იქიდან. და ზუსტად იქ მივიდა, სადაც მისი ადგილი იყო. კეთი გისურვებ წარმატებას და მთელ საქართველოს დიდ მადლობას ვუხდი იმისთვის, რომ ჯერათ ჩვენი კომპანიის და ნახავენ ხვალ ქუთაისში ჩვენ რა ცენტრს ხსნით. გისურვებთ წარმატებას.